Xedrevanis Meomar veteranta kavşiri dato Dogugishashvili spetsam sakhurobis parul video chanatselebshi Xedrevanis mokhseniebam gaaghiziana. Isini aratu raime sheyaragebul formirebastan kavshirs gamoritskhaven, aramet kveqanashi amjamad mimdinare politikul protsesebsats emijnebian. Am temaze tavisupali azris sakhshi 26 mart saganggebo briefingi gaimarta. საერთოდ ამ ბოლო დროს ძალიან ხშირად და ძალიან უარყოფით კონტექსტში მოიხსენიებენ მხედრიონს და მხედრიონის სამწუხაროდ ყოველთვის არის განტევების ვაცი საქართველოში. ჩვენთვის გაუგებარი ვიღაც ადამიანი საუბრობდა იმაზე, რომ მხედრიონელები, რომელიც იარაღთან იყო ასოცირებული, მხედრიონელები, მათი ლიდერები თითქოს არიან მათთან ერთად. მე წარმოდგენა არა მაქვს და არც ჩემი მეგობრები არ იცნობენ იმ ადამიანს, როგორც გავიგეთ ეს გახლდათ ვიღაც მკითხავი თუ რაღაც ამდაგვარი პროფესიის ადამიანი, რომელმაც თავის თავს მიცა უფლება, რომ ეხსენებინა აი ესეთ ცუდ კონტექსში მხედრიონი. საქართველოს მხედრიონის მეომარ ვეტერანთა კავშირი კატეგორიულად უარყოფს რაიმე სახის მონაწილეობას რომელიმე შეიარაღებულ ორგანიზაციასთან და გმობს ნებისმიერ ესკალაციას, რაც შეიძლება საქართველოში მოხდეს. ნებისმიერი ესკალაცია იქნება ქვეყნის საბოლოო დაქცევა და დანგრევა. ჩვენ 9 აპრილსაც მივალთ დედა ეკლესიაში და ვილოცებთ იმისათვის, რომ ქვეყანა კიდევ ერთხელ გადარჩეს და რომ ქვეყანაში არ მოხდეს რაიმე დაძაბულობა და სისხლისღვრა.